მოწოდებთან ერთად განათლების სისტემის მოდერნიზების საჭიროებას გააჩინა, როგორ მოერგო განათლების სისტემა ახალ რეალობას, ახალ საგანმანათლებლო პროექტებზე სასაუბროდ განათლების კოალიციის გამგეობის თავმჯდომარე ირინა ხანტაძე გვერდება პირდაპირ ეთერში. დილა მშვიდობის ახალ ბატონო ირინა. გამარჯობათ. პირველ რიგში გვითხარით, რას გულისხმობს აი ეს ახალი პროექტი? კი ბატონო, ეს ახალი პროექტის მიზანი არის, რომ ხელი შეუწყოს დისტანციური სწავლების პროცესის გამდიდრებას და მხარდაჭერას. როგორც მოგეხსენებათ, უკვე თვეზე მეტია ჩვენი ბავშვები დისტანციურ რეჟიმში სწავლობენ და ეს ახალი გამოცდილება, ახალი გამოწვევა იყო. შესაბამისად, მნიშვნელოვანი იყო, რომ პედაგოგიური პრაქტიკები გადაწყობილიყო დისტანციური სწავლების სპეციფიკაზე და ამ პროექტის მცდელობა არის, რომ ხელი შეუწყოს ქართველ მასწავლებლებს და მოსწავლეებს, რომ ამ გამოწვევას უფრო სათანადოდ უპასუხონ. შესაბამისად, პროექტის ფარგლებში სპეციალურ ვებპორტალზე ყოველ კვირეულად აიტვირთება მოსწავლეებისთვის საინტერესო და სახალისო დავალებები, რომელიც ხელშეუწყობს მათაც და მათ მასწავლებლებსაც, რომ სასწავლო პროცესი უფრო საინტერესო და დატვირთული და სასარგებლო გახდეს. ქაბატონ ირინა, ანუ თუ სწორად გავიგეთ, მიუხედავად იმისა, რომ გაუქმდება დისტანციური სწავლება, აქ საუბარია, რომ მაინც იყოს ეს მიმართულება და ეს გეგმა, ასე ვთქვათ, მზადყოფნაში. პრინციპ პირველადი მიზანი ამ ინიციატივის არის, რომ აი ამჟამად ამ სემესტრის მანძილზე დაუჭიროთ მხარი ჩვენ სკოლას, რომ ეს პროცესი სათანადოდ წარმართოს. მაგრამ აბსოლუტურად გეთანხმებით, რომ სტრატეგიულად, სისტემურად ციფრული რესურსების მიმართულება უნდა განვითარდეს ქვეყანაში და ჩვენ დარწმუნებული ვართ, რომ ეს პროექტი სხვადასხვა ფორმით გაგრძელდება უკვე აწი და მუდმივად ეს ბაზა ციფრული რესურსების გამდიდრდება იმდენად, რამდენადაც სხვა ფორმატებშიც ანალოგიური რესურსები ძალიან სასარგებლო იქნება სასწავლო პროცესისთვის. ქაბატონ ირინა, მსგავსი ონლაინ საგანმანათლებლო საჭიროება რატომ დადგა და რამდენად დადგა? კვლევები თუ ჩაატარეთ და ვისი ინიციატივა იყო ზოგადად ამ პროექტის განხორციელება? დადგა ობიექტური მიზეზის გამო, რომ სკოლები დაიხურა პანდემიის კრიზისიდან გამომდინარე. შესაბამისად, აუცილებელი გახდა ალტერნატიული სასწავლო პროცესის შეთავაზება და ამ ალტერნატიული პროცესისთვის კი ციფრული რესურსები დისტანციური სწავლების პროცესში ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილია. შესაბამისად, სწორედ ამით იყო განპირობებული ეს ჩვენი ინიციატივა, როდესაც მივმართეთ ჩვენ შესაბამის უწყებებს განათლების სამინისტროს, სხვადასხვა პარტნიორებს და შევთავაზეთ ერთობლივი პროექტი, რომლის ფარგლებში შესაძლებელი გახდებოდა მსგავსი ციფრული რესურსების სწრაფი ტემპით მომზადება და უკვე ამ სემესტრში მიმდინარე რეჟიმში მასწავლებლებისთვის და მოსწავლეებისთვის შეთავაზება. ძალიან დიდი იმედი გვაქვს, რომ ეს სამუშაო, რომელიც ახლა მიმდინარეობს, გაგრძელდება შემდგომ რეჟიმში, როგორც აღნიშნე, ციფრული რესურსების განვითარება და ზოგადად დისტანციური სწავლების ელემენტების სხვადასხვა ფორმით ინტეგრირება სასწავლო პროცესში. ალბათ ძალიან ბოდიში რომ გაწყვეტინა, ზუსტად ამას გულისხმობდი ჩემს კითხვაში, როდესაც საჭიროებებზე გავამახვილე ყურადღება. შემდგომში, როდესაც უკვე აღდგება სწავლა ჩვეულ რეჟიმში, მერეც იქნება საჭიროება აი ამ პროექტის განხორციელების? კი ბატონო, აუცილებლად იქნება საჭირო, რომ ჩვეულებრივ სასწავლო პროცესის პირობებშიც კი ციფრული რესურსების ინტეგრირება და გამოყენება და იგივე მსგავსი ფორმატით მოსწავლეებისთვის დავალებების მიცემა არის ფართოდ გავრცელებული პრაქტიკა და საკმაოდ სასარგებლო და ეფექტურია და ჩვენ ფიქრობთ, რომ ეს შემდგომ ფორმატებშიც იქნება მნიშვნელოვანი ჩვენი მასწავლებლებისთვის და მოსწავლეებისთვის. გარდა ამისა, როგორც წეღან აღნიშნე, ასევე ფიქრობთ, რომ სწავლასწავლების პროცესის ეფექტიანობის და ოპტიმიზაციის კუთხით რიგ შემთხვევებში შესაძლებელი უნდა იყოს და არის კიდევაც, რომ უფრო მეტად ეს ონლაინ სწავლების კომპონენტი ჩაინტეგრირდეს ჩვენს რეალობაში სამომავლოთაც. თქვენ უკვე ჩამოთვალეთ, ვისაც მიმართეთ დახმარებისთვის, მაგრამ ბუნებრივია, აქ საჭიროება იქნებოდა აუცილებლად მხარდამჭერების
ჰყავთ მხარდამჭერები? კი, რა თქმა უნდა, მადგარაში ალბათ ეს პროექტი არანაირად არ გამოვიდა და პირველ რიგში უნდა აღნიშნოთ UNICEF-ის ძალიან დიდი როლი და წვლილი ამ პროცესში და დიდი მადლობა მათ ძალიან სწრაფი რეაგირებისათვის. ასევე მინდა მადლობა გადაუხადო გუდავაძის პატარკას, გუდავაძის და პატარკაციშვილის ფონდს, ასევე მხარდაჭერისთვის და დახმარებისთვის. პროექტს ასევე მხარს უჭერს USAID-ის პროექტი აქსესი და სხვა მხარდამჭერ ჭერები და დონორები. ყველა მათგანის მონაწილეობა არის კრიტიკულად მნიშვნელოვანი, რომ ეს პროცესი ასე სწრაფად ორგანიზებულად განხორციელდა. და მინდა ძალიან დიდი მადლობა უთხრა იმ ადამიანებს, ეს არის ათობით ადამიანი, დაახლოებით ალბათ 50-ზე მეტი ექსპერტი, პროფესიონალი, მასწავლებელი, რომელიც გადაჭარბების გარეშე ვიტყვი, რომ დღე და ღამე შრომობენ, რომ ასეთ მოკლე ვადებში შესაძლებელი გახდეს ამ მასალების შექმნა და მომდევნო კვირების მანძილზე შეუფერხებლად ქართულმა სკოლებმა მიიღონ ეს რესურსები. და ბოლოს, აი უფრო დეტალურად რომ გითხრათ და ჩვენი ტელემაყურებლისთვის უფრო გასაგებენაზე, რა სახის საგანმანათლებლო რესურსები შეიქმნება და როგორ უნდა გამოიყენონ ეს მოსწავლეებმა და მასწავლებლებმა? ეს არის საშინაო დავალებები სხვადასხვა საფეხურებისა და მიმართული საგნობრივი მიმართულებების მიხედვით. იდეა არის, რომ გაკეთდეს უფრო სახალისო და საინტერესო ფორმით ბავშვებისთვის და მასწავლებლებს შეუძლიათ ეს როგორც საშინაო დავალების ფორმით მისცენ ბავშვებს. იქ არის როგორც დახურული კითხვები, ან უფრო ტესტური, ასევე ღია სახის დავალებები და მთავარი ამოცანა არის, რომ ეს დავალებები უნდა იყოს შედგენილი სახალისოდ, საინტერესოდ, რომ მოსწავლეებისთვის ამ დავალებებზე მუშაობა იყოს არამარტო შემეცნებითი ხასიათის და მათთვის სწავლების ეფექტურობის გაზრდისთვის მნიშვნელოვანი, არამედ ასევე მათ ცნობის მოყვარეობაზე, ჩართულობაზე ორიენტირებული. ასე რომ ეს იქნება ასე ჩვენი გათვლა არის, რომ მაქსიმალურად ბავშვები ამ დავალებებმა მიიზიდოს და მათთვის ეს გახდეს. ძალიან დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა მაყურებელს შევახსენებ. განათლების კოალიციის გამგეობის თავმჯდომარე ირინა ხანთაძე იყო ჩვენი სტუმარი.